ეს ჩვენი პირველი სახლია. პირველად ვიწყებთ ცხოვრებას ისეთ სივრცეში, რომელიც თავიდან ბოლომდე ჩვენი გემოვნებით შევქმენით. ვისაც რემონტი გაგიკეთებიათ, ალბათ ყველას გიკამათიათ რა მეუღლესთან. ერთადერთი იყო ვიტრა, რაზეც ალბათ არ გვიკამათია. პირდაპირ ვთქვით, რომ აი ეს სანტექნიკის ნაწილები უნდა იყოს ვითრას. თან არჩევანიც კიდე ისეთი არის, რომ მერე უკვე ვეღარ ხვდები რომელი ერთი რა არჩიო, ანუ ყველაფერი მოგწონს რა, ანუ ის პრობლემაც არ გაქვს რა, ეს არა, ყველაფერს ეგრევე არჩევ ხოლმე. და სხვათა შორის ერთხელ იყო, რომ დაგვჭირდა სერვისი და ფაქტიურად რამოდენიმე დღეში პრობლემა მოგვიგვარეს. კი, და აქცენტი, რა თქმა უნდა, გვქონდა ხარისხზეც, დიზაინზეც, გვინდოდა რომ რაღაცა ისეთი აქსესუარები შეგვერჩია, რომელიც აი ჩვენი იქნებოდა და ჩვენს განწყობას გამოხატავდა. თან გარდა ამისა მნიშვნელოვანია, რომ როცა არჩევანს აკეთებ, რაღაცა მოკლევადიანი არ იყოს და გრძელვადიანი პერსპექტივით ავარჩიეთ ვიტრა, იმიტომ რომ ვიცით მისი გამძლეობის შესახებ, გვაქვს ამის გამოცდილებაც უკვე, რომ საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში ერთგულად ემსახურება მომხმარებლებს. ხარისხზე იმიტომ ვართ გამოცდილები, რომ 2005 წლიდან პირველად როცა რემონტი გავაკეთეთ მაშინ მშობლებთან, მაშინ გადაწყვიტეს, რომ ყველაფერი ვიტრას ეყიდათ, მათ შორის აბაზანა, ყველა ტექნიკა, აბსოლუტურად რაც კი სანტექნიკას უკავშირდება და გაგიკვირდებათ და მის მერე უკვე 20 წელი გავიდა, თუმცა ყველაფერი დღემდე საკმაოდ კარგად მუშაობს კიდევაც და უდეფექტოდ გამოიყურება. ნუ ეს იყო იდეაში რა, ანუ ბავშვობიდან ჩარჩენილი მქონდა, რომ ეს ისეთი ბრენდია, რომელიც არ ფუჭდება. ეს არ არის მხოლოდ ხარისხი, ეს არის ის განწყობა, ის ჩვენი შინაგანი სამყარო, რასაც დიზაინის საშუალებით გადმოვცემთ ხოლმე. ამის საშუალებას ნამდვილად გვაძლევს ვიტრა.